გამარჯობა გოგოებო, დღეს მინდა შემოგთავაზოთ მორიგი მარტივი გადაწყვეტილება ერთ-ერთი მაკიაჟის, ეგრეთ წოდებულის მოკი აის, რომელიც ითვლება, რომ თავისი ტექნიკის და გამო შეუძლია შეასრულოს მხოლოდ სპეციალისტმა. თუმცა დღეს დაგიმტკიცებთ, რომ ეს შეგიძლიათ ნებისმიერ თქვენგანს, ყველაზე არაპროფესიონალსაც კი, და ამისთვის არის საჭირო ძალიან ძალიან ცოტა რაოდენობის პროდუქტი. Და მე დღეს გეტყვით ახლა ეს რა პროდუქტები არის. გამოვიყენებ მხოლოდ სამ ცალ მდგრად ფერად ფანქარ ჩრდილს, ერთ თვალის ფანქარს, ყავისფერ ტონებში არის ეს ყველაფერი, და ერთ ცალ ყავისფერ ჩრდილს. Მეც არაფერს. Ну, ახლა სახეზე რა თქმა უნდა მისვია ტონალური და მსუბუქი კონტურინგი მაქვს გაკეთებული, უფრო სწორად სტრობერინგი რუჟით მაქვს გაკეთებული. დანარჩენს თქვენ თვითონ დაინახავთ. Ვიწყებ საშუალო ტონით და წავისვა მთელ მოძრავ კუთუთოზე, აი ასე ნაირად. ეს ფანქარი ჩრდილები არის ძალიან მარტივი გამოყენებაში. Ძალიან კარგად და იოლად ნაწილდება. Რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა კუთუთოზე და ყველა დანარჩენ მსგავსი პროდუქტისგან განსხვავებით არის ძალიან მდგრადი, იმიტომ რომ მალე შრება, ჩდება ესეთი აპკი და ეს აპკი რო შრება, არის მერე მდგრადი, არ გროვდება ნაოჭებში და ასევე იდეალურად გამოდგება როგორც ბაზა, ჩრდილების ბაზა. Და აი მე ახლა ამ შემთხვევაში ასეთნაირად გამოვიყენებ ამას როგორც ბაზას. საშუალო ფერი გამოვიყენეთ, ახლა ავიღებ ღია ფერის და როგორც ჰაილაიტერი, აი აქ გამოვიყენოთ ეს ყველაზე ღია ფერი. ჩამოვიყვანოთ აქამდე, სადამდეც მოქვს შუა ტონი დატანილი. Ბევრი რო არ მოგვივიდეს, გადავანაწილოთ თითით, იმიტომ რომ ძალიან ჭუიალა არის ეს, ნახეთ როგორია. ასე. ახლა ავიღოთ ყველაზე მუქი ტონი. აი შეხედეთ, საშუალო, ღია და ეს ყველაზე მუქი. არის ესეთი ყავისფერი, თამბაქოს ფერში გადადის და გადავინაწილო შუიდან ბოლომდე, აი ესე, და შიგნითა ნაწილი გამოტოვოთ. ასევე ჩამოვიდეთ და იქ ქვედა ზოლიც ამით ოდნავ დავიმუშავოთ. არ შეგეშინდეთ ოდნავ უსწორმასწორო ადგილებს. ეს სანამ სველი არის, ძალიან თავისუფლად ნაწილდება, ასე რომ ახლა ამას თითითვე გადავინაწილებ. ბაზა შექმნილია, გადავდივართ ჩრდილებით გამყარებაზე, მშრალი ტექსტურით გამყარებაზე. ვიღებთ რომ მხოლოდ ერთ ფერს. ავიღოთ ბუნჯი. აი ასეთნაირად დავიდოთ, ნახეთ ესე კუთხეში. ასევე დავიდოთ აი აქ შუაში. შემდეგ აი ეს ორი წერტილი ერთმანეთთან შევაერთოთ. თითქოს ვტკეპნით აი ესეთი მოძრაობით. და შემდეგ მრგვალი ფუნჯით ლამაზად გადავინაწილებთ ამ ჩრდილებს. ისე რომ ოდნავ გადმოვიდეთ აი უმოძრაო კუთუთოზე. თუ ჩემსავით გადმოწეული გაქვთ კუთუთოები, მაშინ შეეცადეთ რომ გახელილ თვალზე აი ასე პირდაპირ უყუროთ თქვენ თავს და აი ასეთნაირად.
გადაანაწილოთ. Რა თქმა უნდა, ქვედა ნაწილსაც ესე დავჩრდილავთ აკურატულად. Და პირად გადავენაწილებ. ხედავთ? ესეთი საკმაოდ ინტენსიური დაჩრდილვა გამოგვივიდა. Იმიტომ რომ გვაქვს დატანილი აი ეს გრადი ფანქარი ჩრდილები. Ახლა ავიღოთ ყავისფერი ფანქარი, ავიღებ აი ამას, ეს არის წითელი ხე. ასეთია. საკმაოდ ინტენსიურია და ლამაზი ტონი აქვს და ნუ რა თქმა უნდა ჯერ კუთუთოს შიგნითა ნაწილს დავიმუშავებ. ასეთნაირად. Და შემდეგ გადავინაწილებ ამ ფანქარს წამწამების ზრდის მიმართულებით ასე კუთხეებში მოვნიშნა ასე ესეთნაირად რა თქმა უნდა, ოდნავ ქვედა ნაწილზეც, აი პირდაპირ წამწამებთან ძალიან ძალიან ახლოს აი ესე. შეიძლება ითქვას წამწამებს შორის და შიგნით ლორწოვანსაც ესე გავაფერადებ ამ ფანქრით. ვინაიდან ყველა ფანქარს და ყველა თვალის საშუალებას აქვს დამატებითად გავლილი კლინიკური ოფტალმოლოგიური გამოკვლევა, ამიტომ ეს აბსოლუტურად უსაფრთხოა ამ ლორწოვანის დამუშავებას თვალზე. Ფანქარი უფრო დახვეწილად გამოიყურებოდეს, ავიღებ ასე ბრტყელ ფუნჯს და გადავინაწილებ ასე ფანქარს. მთელი წამწამების სიგრძეზე. Კიდე დავამატოთ თვალის კუთხეებში ოდნავ ესეთ როგორც ჰაილაიტერი ეს ფანქარი ესე ასევე აი აქ როგორც ჰაილაიტერი დავიტანოთ ასეთი ბლიკები დავსვათ იგივე ფანქრით როგორც ჰაილაიტერი აქ პრიმალების თავზე ზედა ნაწილში და ასევე აი აქ იმისთვის რომ ვიზუალურად ეს თვალის კუთხე კიდე აიწიოს ნახეთ როგორი ბზინვარება აქვს იდეალური ჰაილაიტერია ასევე შეიძლება დავიმატოთ თუ მოითხოვს თქვა წარბის ქვეშ კიდე დაიმატეთ, ნუ მე აღარ დავიმატებ, იმიტომ რომ თვლი რომ საკმარისი ბზინვარება არის. ერთადერთი სადაც დავიმატებ, ეს იქნება ტუჩი. Მე ვფიქრობ, რომ ამ მაკიერს მოუხდება.
rasitqvit. Ase. Ახლა დავამატებ მხოლოდ ტურს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი სმოკია ეს მზად არის. Ნაი ასე. Ამისთვის ჩვენ დაგვჭირდა მხოლოდ სამი ფერის მდგრადი ჩრდილი ფანქარი. Ერთი ცალი შრალი ჩრდილები გლუვი ეფექტით, ერთი ცალი ყავისფერი ფანქარი და ტუში. Თუ არ ჩავფრით, რა თქმა უნდა, ტონალობს და პომადად სხვათაშორის გამოვიყენე სტიკი. Ეხლა ტუჩებზე ეს მისვია. Მომწონს ძალიან ეს ნიუდი და ნუ დავამატე თქვენ თვალწინ ეს ღია ფერის ფანქარი ბზინვალებისთვის. Და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი სმოუკი გამოგვივიდა, ისეთი, რომელიც ნებისმიერ ქალბატონს მოუხდება როგორც საღამოს მაგიაში. Რას იტყვით, რამდენად მოგწონთ? Და მეთანხმებით, თუ არა, რომ ეს მართლა ძალიან მარტივია და ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია ესეთი მაგიაში გაიკეთოს.